იცით როგორ მოაშოროთ აბაზანის კაფელზე გაჩენილი ობი ისე, რომ ის აღარ დაბრუნდეს მარტივად? მე თქვენთვის საუკეთესო საშუალება მაქვს. თუ კი გიჭირთ ობთან ბრძოლა, აბაზანის კედლებზე, კაფელებს შორის მუქი ლაქები ჩნდება. დღეს გაჩვენებთ, როგორ გაასუფთავოთ ობისგან სწრაფად და ეფექტურად. ანტიპლესენი არის ძლიერი და ეფექტური საშუალება, რომელიც სპეციალურად შექმნილია ობისა და სოკოს მოსაშორებლად. ხოლო მისი უნიკალური ფორმულა აშორებს ლაქებს და ერთდროულად აფერხებს ობის ხელახალ გაჩენას. გამოყენება ძალიან მარტივია. შეასხურეთ პირდაპირ ობიან ზედაპირს, გააჩერეთ 3-დან 5 წუთამდე და შემდეგ უბრალოდ ღრუბლით გაწმინდეთ. ძლიერი დაბინძურების ადგილებზე შეგიძლიათ პროცედურა გაიმეოროთ. ნახეთ, როგორ მარტივად და ეფექტურად მოაშორა ბაგის ანტიპლესენმა ობი და დაბინძურება კედლიდან. კაფელი ნამდვილად სუფთაა. აღარც ობის ლაქებია. ყველაზე მთავარი, რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ, ის არის, რომ ანტიპლესენი იცავს ზედაპირს ახალი ობისგან. ეს ნიშნავს, რომ პრევენციის მიზნით შეგიძლიათ ზედაპირზე გამოიყენოთ. თუ კი გსურთ მარტივი და ეფექტური გადაწყვეტა ობის წინააღმდეგ, სცადეთ ბაგის ანტიპლესენი. შედეგი ნამდვილად გარანტირებულია. კომენტარებში კი გამიზიარეთ, თუ კი თქვენც გაქვთ ეს პრობლემა, დასვით კითხვები და აუცილებლად გიპასუხებთ. როგორ გამოიყენოთ, როგორ მიიღოთ მაქსიმალურად იდეალური შედეგი და რა თქმა უნდა, სად შეიძინოთ ანტიპლესენი.